სადღაცას ორას მეტრში სასმარი აი ძროხების გაყვანა არ შეგვიძლია აი ხლა საძოვრები სადაც გვაქვს ჯერ ისიც არ აქვს ჩვენ საძოვრები არ აქვს იქით ინგლისები შემოვიდნენ მეორე მხარეზე სადაც ადგილი ჰქონდა ეს მხარეს ეს რუსები იკავებდნენ მეორეს ინგლისელები საიტაც ცოტა ტერიტორია არის რომ იქითები მას თავებოდი ის ტერიტორიაზედაც ვერ გადავდივართ იმიტომ რომ სად ეს რუსები რა დროსაც გაეხარდებათ იმ დროს მუშაობენ გინდა იქ მუშაობდე და ვისიც არ ვიდება თუ სოფელი ვიყავი მაგრამ რას უზრახოთ ცარელა კი არა შეიარაღებული ციტავი რა რას უზრახოთ იმ ტერიტორიაზე და აი ნაბიჯი რო გადადგა ნაბიჯი ის იმის უნდა წარმოიქმნას რასაც ეხა იყო ხობავე და იქ თავის ტერიტორიაზე არის ერთი ბიჭი უკვე კაი ერთი კვირაც იქნება რა ის წაყვანელი ეს 24 წელს კიდევ ვიღაცებს ეძახიან მაგრამ სოფელის კიდევ ძროხა ფოდროსაც იყო ასეთი შემთხვევები ეს აკონდის გადაწება და ასე შემთხვევის გადაწებები აქვს და უკეთოთ ამ რომ არ ხდება თქვა სოფლის დაცლა თქვენი ხიდან მიდის ხოლმე აი განახევრებულია სოფელი აი ჩვენი ასაკის ხალხი ვეღარსად ვერ მიდის იმდა ვთქვი სკოლა სამ თუ ამთავრებენ თუ არა უკვე აღარავინ აღარაჩერდება სოფელში ვეღარ აი მშობელსაც სურვილი აღარ აქვს სურვილი გააჩეროს სოფელში იმიტომ რომ ძალიან ცუდი სიტუაციაში ვიდან ეს სოფელში ცივი და შეძლებული ფილის ფული რო ეს ესა ისეთი ოჯახები ვისაც ესია და დახმარებისაც ზოგი ოჯახი არის არც პენსიონერი საერთოდ არც პენსიონერი და არც დახმარებისაც აი ღმერთისგან მიტოვებული თუნდაც აბიჩი და ღმერთი არ აქტოვებს და პურის ფულს მიგზავნის როგორღაც. აი როგორღაც ვახერხებ თუ ის. აი თუნდაც შევჭამოთ თორე დამარჩენი ლაპარაკი ზედმეტია. თუ არა დაანდრო ჩვენი სოფელი ძალიან დიდი სოფელი. ყველაფერი ბევრი ხოდა. შემოსავლიანი და ძალიან ძალიან აი ჩვენი ბაღები არც ამზემოთ სასკოლის პირზე იმ ხელა ვაშას ტონიანი ვაშას ძლები. აი და ვეღარ მიდი. აა ვეღარ მიდი ვარქერ საერთოდ წვეთი წყალი ომის შემდეგ წყალი არ აქვს. სუდა გხმა ჩვენ ჩამოვთით ალბათ 1.50 წელს მოდის იმ ხელა წყალი რომ აი ერთ კვარში რო ატანო ჩაკეთები რომ ჩაკეტო ერთი ნაბიჯი რამოდენიმე ალბათ 10 მეტრი არის რომ იმათკენ შეხვდე და უკვე იჭერე ვითომ იმათია მაგრამ ჩვენი ისინი ისაკუთრებენ რა ვიცი აქვთ რუკები რა რუკები თუ ხელმძღვანელობენ ანუ სათავეს კეტავენ თუ რა მაგრამ აი ეს ჩვენობაზე მაქვს მელაპარაკი მაგრამ აი ცოტა გვერდზე გვერდზეობაში სახლებიც იმათ მესაკუთრეობაში გადაიყვანეს თვითონ როგორ გადაიყვანეს აი სახლები ჩამოართვეს რა იმიტომ რომ ეზოები გაუღობე საღური გაუღობეს ნახევრად გა სახლები დატოვეს მეზობლებმა რომ თავში რო ცხოვრობდნენ რომ ეშენია ბავშვები ყავთ ეშენი და სკოლა იმათ გამოვლებულ საზღვართან ახლოს არის? რა თქმა უნდა, კი, ძალიან ახლოს. და ხაყავს ოს. ოსები უფრო აგრესიულად არის. ოსების უფრო. მაგრამ მან საზღვარზე მე მგონი რუსები არიან. რუსები არიან, მაგრამ რო არის შემთხვევა ხოლმე, რომ აი ჩამოიქშულებენ, აი აგრესიულად წერზენად ტიტულებს. აჰა, ოსები. აი მათ კიდებში იყო შემთხვევა რომ აქაც ჩამოვა. არ დაუკავებიათ, იმიტომ რომ ეს ჩვენი საზღვარია უძახი. ჩარსვეს რკოლები, აი ისა, ცხინვალი აწელია. რა იმის იქით რასაც